თბილისის საქალაქო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილი ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევას ცნობა უკანონო შემოწირულობების განხორციელებისთვის 20,253,027 ლარი დააჯარიმა. სასამართლომ აღნიშნული გადაწყვეტილება უდიდეს სამსახურის ოქმის საფუძველზე მიიღო, რომლის მიხედვითაც ივანიშვილმა საკუთარი საბანკო ანგარიშებიდან გამოტანილი თანხა ნაღდი ფულის სახით ქართული ოცნების შემოწირულობისთვის გამოიყენა. პროცესის დაწყებამდე ადვოკატებმა მოსამართლის აცილების შუამდგომლობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ბიძინა ივანიშვილს საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრების უფლება 48 საათი აქვს. ამასთან სასამართლოს გადაწყვეტილებით დაკისრებული ჯარიმა ივანიშვილმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. გაოცდები ადამიანი რა დონემდე დადის უკვე ეგრეთ წოდებული ქართული მართსაჯულება, როდესაც უბრალოდ აღარ დაეძებენ იმას, რომ მოწინააღმდეგე მხარეს არავითარი მტკიცებულება არ წარუდგენია იმის დასამტკიცებლად, რასაც ის ასე ვთქვათ ცდილობს, რომ მოაჩვენოს სასამართლოს და პირიქით, როდესაც ჩვენ დაცვის მხარე წარადგენ გარკვეულ მტკიცებულებას, რომელიც მთლიანად აბათილებს სახელმწიფოს პოზიციას, ამასაც უბრალოდ არ დაეძებენ და მთლიანად უგულებელ ყოფენ. ეგ თავისთავად არის იმ შიშის გამოხატულება, რაც სააკაშვილს აქვს. იცის, რომ აგებს არჩენებს და გადავიდა აბსოლუტურად ძალისმიერ მეთოდებზე. სხვა აღარაფერი დარჩენია. შიდად უყურებთ ამ ამბოს ხა.